ჩვენ ისე შემოვიდით დასრულებით. წლის ბოლოს. წლის ბოლოსრულებით. ერე ეს პერიოდი. 14 კილომეტრიანი მონაკვეთი იხსნება. ყველა სტანდარტის, ესე იგი რომელიც იქნება უმნიშვნელოვანესი მონაკვეთი თბილისი-ბათუმის და საერთაღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის. ხა, ამ გზაზე ყველას გვიულია, უაღრესად სახიფათო გზა იყო, როგორც ადგილობრივებისთვის, ასევე მძღოლებისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შეიძლება სწრაფად უნდა აი ეს გურიის მონაკვეთი უნდა ამას ეს უნდა დავასრულოთ. ეხა როგორც მშენებლებს ველაპარაკეთ, ეს დღეს გაიხსნება. ამის გარდა პირველი მონაკვეთი გაიხსნება მომავალ წელს სეზონის დაწყებამდე და გამოდის რომ ქუთაისიდან, მას შემდგომ რაც ქუთაისის შემოვლითის დასრულდება მთლიანად, ლანჩხუთამდე გვექნება სრული მაგისტრალი გახსნილი, რომელიც პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, არის უსაფრთხოება ჩვენი მოქალაქეების, რა თქმა უნდა, ეს არის ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციის განხორციელების უმნიშვნელოვანესი პროექტი და ყოველდღიურად, ეხლა თქვენ ხედავთ, წლის ბოლომდე, ამ წლის ბოლომდე ამ მაგისტრალის, აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის 70 კილომეტრი ახალი მონაკვეთები გაიხსნება. რა თქმა უნდა, ეს ამ პროექტის უმნიშვნელოვანესი დღეს კომპონენტი არის ის, რაც ახლა რიკოტზე, აი უაღრესად მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს. იქ ცოტა უფრო მეტი დრო დაგჭირდება, მაგრამ მერწმუნეთ, რომ სულ მალე თბილისიდან ბათუმში ჩასვლა იქნება შესაძლებელი აბსოლუტურად თანამედროვე მაგისტრალის საშუალებით.